დღეს როგორც არასდროს სამხრეთ კავკასიას ჭირდება საერთაშორისო თანამეგობრობის მაქსიმალური ჩართულობა და მიზანმიმართული მხარდაჭერა. ჩვენი საერთო ამოცანა განმამტკიცოთ მშვიდობა, გზა გაუხსნათ მდგრად დემოკრატიულ განვითარებას სამხრეთ კავკასიის რეგიონში და შევძლოთ იმ უდიდესი პოტენციალის სრულად გამოყენება, რომელიც ამ სტრატეგიულად მნიშვნელოვან რეგიონს აქვს. ჩვენ გვჯერა, რომ საქართველოს ეროვნული უსაფრთხოების გამტკიცებისა და დემოკრატიული განვითარების გზაზე ევროპულ და ევროატლანტიკურ ინტეგრაციას ალტერნატივა არ აქვს. ჩვენი ქვეყნისათვის ნატოში გაწევრიანება საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტია. ეს არჩევანი ქართველმა ხალხმა 10 წლის წინ 2003 წელს საყოველთაო გამოკითხვით დაადასტურა და ქართველი ხალხის ამნებას ვერც ერთი ხელისუფლება ვერ უგულებაყოფს, ვერ გადაუხევს ამ გზიდან. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ნატო არ არის მხოლოდ სამხედრო გაერთიანება, ეს არის დიდი პოლიტიკური და ღირებულებითი ერთობის მატარებელი ალიანსი და სწორედ ამიტომ არის ნატო ჩვენი კარგად გაცნობიერებული არჩევანი. ჩვენს ხალხს კარგად ესმის, რომ ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის ის ერთადერთი გზა, რომელიც ევროპული დემოკრატიის ჩამოყალიბების შესაძლებლობას მისცემს ჩვენს ქვეყანას. დასავლეთთან ინტეგრაცია საერთო ევროპული ოჯახისაგან მიმავალი გზა, რომელსაც ჩვენი ქვეყანა ოდითგანვე ადგას. საბედნიეროდ ამ საკითხთან დაკავშირებით არც ქვეყნის მთავარ პოლიტიკურ ძალებს შორისა და სხვაობა ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში გაწევრიანების სურვილი მათ ოფიციალურად აქვს დეკლარირებული.